მაშ მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ეხლა აქ არის ორი დასტა, პირველი, მეორე. და ანუ თქვენ უნდა ჩაიფიქროთ სურვილი. თუ გინდათ ორი სურვილი ჩაიფიქრეთ, თუ გინდათ თქვენ ნუ ერთი სურვილი თუ გაქვთ და ძალიან მნიშვნელოვანი, ნუ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არა, მაგრამ ისეთი სურვილი. აი ვნახოთ პირველი ვარიანტი, ასრულდება თქვენი ჩაფიქრებული სურვილი? ვნახოთ აბა. სპონტანურად უცებ რას გვეტყვიან. უი. ანუ აქ ამოდის, ნახეთ, ესეთი რაღაც, რომ თქვენი სურვილი არის დამოკიდებული ადამიანზე. ან მამაკაცი ფიგურირებს, ან სტაბილურობაზე, ან ფინანსებზე, ან ფულზე, ან ბიზნესზე. მოკლედ, ეხა საჯარო გაშლა ბევრი რამე შემიძლია ვთქვა, მაგრამ რაც მთავარია, გვაძლევენ კარგ პროგნოზს. შემდეგ, კი ბატონო, მიდის წინ, ანუ თქვენი სურვილი ნაბიჯით იარ მიდის წინ, აქ ჩანს აქტიურობა და მიზანდასახულობა. გამოიჩინეთ მიზანდასახულობა, აქტიურობა და შეგესრულდებათ. უბრალოდ შეიძლება ვიღაც ადამიანი დაგეხმაროთ, ანუ აი ესეთი მომენტიც არის. პირველთან ეს ამოვიდა. ეხლა მეორე ვარიანტი, აბა, ჩაიფიქრეთ. შესრულდება თქვენი სურვილი, უცებ, ჩქარა, ჩქარა. მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა. აქაც ამოდის რაღაც სწრაფი ამბავი, რაღაც, რა ვიცი, მესიჯი, ამბავი, ჩქარი, რომელსაც ელოდებოდით კაი ხანი და არ იცოდით რა გექნათ, ანუ ასე იჯექით და ელოდებოდით და უცებ ხდება რაღაცა ამბის გაგება. მაშ როგორია ეს ამბავი, რასაც გაიგებთ ახლა თქვენ? გზიდან არის ეს ამბავი, ჩემო კარგებო, გზიდან მოდის ეს ამბავი, რაღაცა თითქოს აი დაკარგეთ ბოლო დროს იმედი, თითქოს აი რაღაცას ელოდებოდით, ადამიანზეა, საქმეზე არა აქვს მნიშვნელობა, მოლოდინის რეჟიმში იყავით და აი კონტაქტიც მოლაპარაკებაც შედგება, ანუ რაღაც გაირკვევა. კი ბატონო, აი გაირკვევა თქვენთვის სასურველი და ანუ კარგი ამბით, იმიტომ რომ ახალი დასაწყისი ამოდის, ასე რომ მეორე ვარიანტოც, ნუ დრო გჭირდება ცოტა ხანი, მაგრამ ამბავი მოდის, გაიგებ, თუ რამეს ელოდებოდი, გაიგებ.